მაკეთებთ არყისკენ. Ძელად მესხეთში ასე იყო, ყველა აკეთებდა თითქმის. წავიდოდით წესში, წავიდოდნენ, მოიტანა ჩვენი წინაპრები და გამოხტიდნენ კევ. Არ იყო ზუაჩკა მასკენ, არ იყო და ეს ღეჭენდნენ. Ზუაჩკასი და იმაში აძლევენ ფულსა და განაკარქია, ის რა ქვია, სულ ქიმია არის. Apara arriva, era di roare. Te da ce mama sa vla. Ucuram de da vis sa vle. Sa sa plep si harda de o de patara vi ca vida. Ce am sa plep si rochete boda e svici. Zoc sa plep si tkiar conda, arcis chiar coda vera ke tendnen. Echla es arcis romes sezon si zginda zapuși, ginda zamta si ginda gazapuși azre. Vere movitan sa si da am formit gavarcevt. Da, am formit vachetant kevs. Ahla, ez dam za debular, dau gavarciet, dau acuțmacet, ceapcrit cu apsi, mola schanzet, sus ase moi hruke, bada patar patarebi gahde bian. I cam din a halo, mana isaris, indiana zeti una da asharu, heli tota da gesheldes, bevri romovides, filigamua, kotan gavahurat, hoda. Ჩაყრით შეგადა თვითონ მოეკიდება ცეცხლი ურევს რომ დაიწება რომ კევად იქცევა გადმოვიღენ და გამოვა კევი მერე დავზილან და რამდენი გინდაყიჭეთ როგორც კუპრი ისე იყენენდნენ წელინა შეეკრათ ქალიშვილს ქალოშვილი არ ეყოლებოდა ახალგაზრდას წელირონა შეეკრათ მაგრე იახუძახდნენ დააკრენდნენ ამ წელზე და დაწვებოდა ეს სამი ოთხი დღე და მერე რომ აზურებოდა ეს მაშინ ადგებოდა. ეს ჩვენ წინაპრებიდან არის წამოსული ეს ამბავი. ესა, მერე ამისი ფოჩი, ამისი ხე, პატარ-პატარა კუკურებრო იღენს. ის სამკურნალოა.